გამარჯობა, მე ვარ ნინო ჟვანია. ქალაქ ზუგდიდიდან. ამჟამად ვიყოფები ლიტვაში, კერძოდ ქალაქ ვილნიუსში, საიდანაც ვამზადებთ პატარა ფილმს საქართველოზე. რაც შეეხება ჩამოსული იყო ქართული ჯგუფი საქართველოდან ქართული ნაციონალური ცეკვებით, აღთვანებული დარჩა ლიტვის მაყურებელი. ის შემდეგაც ჩვენ გადავინაცვლეთ ჩემი მეგობრის სახლში, სადაც მომამზადე ქართული კერძი და ძალიან გვაუფილები დარჩა მგონი. მოდით ვიხილოთ. ქვეყანაში აბსოლუტურად ქართველი არავინ არ არის და ჩამოდიან ქართველები. ძალიან დიდი გრძნობა, ძალიან მოხარული ვარ, ემოციებს ვერმალა. ყველა მათგანს გამოვესაუბრე და თვითონაც ძალიან მოხარულები არიან, რომ ვიღაც ქართველი დაინახეს და ჩერჩემი მეგობრები ჩემი სიყვარულით მოვიდნენ უყურეს, ძალიან დაინტერესად მოეწონათ და ამით ყვაყოფილი ვარ მათ კიდევ ერთ ძალიან პატარა ქალაქში გუშინაიში დაინახეს ქართული კულტურა, ნახეს ქართული კულტურა, რითაც ძალიან მოხარული ვარ და მოხარული. ხარული ვარ, რა თქმა უნდა, მოხარული ვარ, აქ რომ ჩამოვედი. მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქალაქია, ძალიან თბილი ქალაქია, თავიდან ერთხამდე რომ ჩამოვედი, რაღაც ესეთი გრძნობა დამეუფლა, რომ საქართველოში ვიყავი, ხალხი იმდენად სტუმართ მოყვარე და თბილად შემხდა. ეს არის ბაშე ეგრეთ წოდებული. ეს არის ბაშე ეგრეთ წოდებული თევზით. რეცეპტს მოყოლას აღარ დავიწყებთ, თუ ყველა ვიცით. შეიძლება როგორც საქართველოში გამოდის, იგი არ არის, მაგრამ მაინც რაღაც მიახლოებული გავაკეთე. ახლა გავსინჯოთ და შემიფასებენ აკრობი მეგობრები. საქართველო ძალიან მენადრები.